საგარეო საქმეთა მინისტრი კი საერთაშორისო სივრცეში მუშაობის გააქტიურებაზე საუბრობს. როგორც ქვეყნის პირველმა დიპლომატმა მოამბესთან საუბრისას განმარტა, უწყება ახლა აქტიურად მუშაობს საქართველოს პარტნიორ ქვეყნებთან და ორგანიზაციებთან საოკუპაციო ხაზზე შექმნილი მდგომარეობის გადაწყვეტის გზების მოძიების მიზნით. თამარ ბერუჩაშვილი ამბობს, რომ მომდევნო კვირაში ქვეყანას ევროკავშირის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის დელეგაცია ეწევა და ევროპარლამენტარებთან დიალოგის მთავარი თემა სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი ვითარება იქნება. Ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, რომ უფრო მეტი ეფექტური გამოხმაურება და მეტი კონკრეტული ჩართულობა ქონდეს სახეზე. აქ არ არის საუბარი იმაზე, განცხადებები გვაკმაყოფილებს თუ არ გვაკმაყოფილებს. გასაკვირველია, საჭიროა უფრო მასშტაბური შეიძლება ფრონტის გახსნა და სწორედ ამ თემაზე მუშაობთ და სწორედ ამ საკითხებს ასევე ეხმიანება ჩვენი ძალისხმევით მოწვეული საქართველოში ევროკავშირის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის პარლამენტის დელეგაცია, რომელიც მომავალ ირას ეწევა საქართველოს და სწორედ ეს იქნება ევროპარლამენტარებთან ერთ-ერთი ძალიან სერიოზული განხილვის საგანი, როგორ უზრუნველყოთ ევროკავშირის უფრო აქტიური ჩართულობა, რა ახალი ქმედითი მექანიზმები გამოვიყენოთ.